Bevriera tu ცოტა როგორ ციქნა პატარძლებ მათ თბილისამდეც ჩამოაღწია. Თინათინ ყაჯრიშვილის ნამუშევარს, რომელმაც პირველი წარმატება ბერლინალეზე ჰპოვა და მას მერე არაერთი მნიშვნელოვანი ჯილდო მოიპოვა, ამიერიდან კინოთეატრ ამირანში იხილავთ. Soplio premiera ședca Berlin Kino Festivalis rus anu februarie masmere chtilo americoli premiera konda New York și Tribeca Kino Festivalze martvats mere moiara mteli Europa magram qolase mnishnolovani ari kartveli maqureblis azrita pirogshi ai velodebit am shekhvedras es filmi moqvitkhobs im khalebis shesakheb romlebits khels atseren taviant patimar meukhleebtan da ojakhur tskhorebas akzeleben tsikhit gaqopilebi da ari siqvarulze im adamianu tanakdznobaze da tavganzirvaze romelsats dedebi da meukhleebi ichenen შეგახსენებთ, რომ პატარძლები თინათინ ყაჯრიშვილის სრულმეტრაჟიანი მხატვრული ნამუშევარია, რომელიც გასულ წელს გამოვიდა, თუმცა მისი პრემიერა ბერლინალეზე შედგა და მას მერე არაერთ ფესტივალზე იქნა ნაჩვენები. გარკვეული აკრძალვების გამო ეს უკანასკნელი ჩვენთან კინოთეატრებში აქამდე არ გასულა, თუმცა ამიერიდან ფილმს ქართველი მაყურებელიც იხილავს. პატარძლები ციხის გისოსებს მიღმა დარჩენილი ოჯახების შესახებ მოგვითხრობს, როგორია რეალობა მაშინ, როდესაც ქალებს ციხეში მყოფი მეუღლეების თუ შვილების ლოდინი უწევთ. Am sarcopili cu aceste actualuri, albat arts, kino sargadaigene, n-arik neboda, cu atât amaze sau bari, n-arik neboda bersas problema. Sam cuharot bersas, bes problema. Bezalien mai interesant, tan ce mi-a nahla megovarit, am așa sam timci. Da. Suluara peri cartuli filmi ar ia halda masas mi-e salme bitrun zan ca gero gata. Au ce le beliero iar o cartul filmi, zim tro chuenia. Da, cargia tu, studia unde mă fie, dar spune bulii ori, cum mi-ar arăta ce e ulebriu? Psihispero, da, în actualuria, oh, les istoria se stuga da, se șemde. Psihismo ule nebi, da. Mă fi croc, da, s-a interesat, nu m-a corebiu, spus. Imitoro, ce în ojahepsi, ce în ahloblebi, ce în ojahepsi, și rat, am tema ze, mi-e discol, mă corebiu, da, problema ar se lua, da. Cueheba, ce e, da, deci se vei ghide, nu ne vei ia cu odeva. S-a arătat că sunt amușe urebi, da, nu sunt, da, da, s-a interesat, da, ti dihani vei lua de bi premiera, da, dar sunt nebuli varo, da, lin s-a interesat. Filmში მთავარ როლებს მარიშა კიტია და გიორგი მასხარაშვილი ასრულებენ. შესანიშნავი ქართული სამსახიობო გუნდის თუ რეჟისორის დამსახურებით თინათინ ყაჯრიშვილის ნამუშევარმა ერთი წლის განმავლობაში არაერთი საერთაშორისო ჯილდო მოიპოვა. ფილმი არის ძალიან ღრმა. Მე ვთვლი, რომ ეს ფილმი არის ნამდვილ სიყვარულზე, არა ზედაპირულზე და ძალიან აი ზუსტად როგორ გითხრათ, ისეთ ფილმია, რომ ორი სამი სიტყვით კი არა, საერთოდ უნდა აღწეროს სიტყვებს, რაც ისეთ თემებზეა, რომელზეც არ ლაპარაკობენ. ქორწინების მოწმეები იქნებიან სოციალი ლიკა და ბადრაგი დავითი. ავტომატით ხარ? არა, ეხლა არ მაქვს. ავტომატით ხარ? იმიტომ რომ ვარჯიშის დროს გვაცვლი ფორმა. მიფიქრია, ოღონდ თვითონ ციხის ყოფაზე, მაგრამ ალბათ ამაში ყველაზე რთული მაინც ის არის იმ ადამიანების ის ეგზისტენცია, რომელიც წარმოიშობა სწორედ ამ სივრცეში, ის გამოკეტილი და აქეთ აი ჩემი როლი ალბათ უფრო ამას შეეხება. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, იმიტომ რომ უფრო ნაკლებად არის ციხის ყოფა, სწორედ ამაზე არის ფილმი, ორი ადამიანის ურთიერთობაზე, რომლებიც ერთი ციხეში აი ამ ურთიერთობაზე. რამდენი წელი დარჩა? 7. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლების განმავლობაში ქართულ კინემატოგრაფში ნარკომანიის თემა ჭარბობდა, ამჯერად თემატიკა რადიკალურად განსხვავებულია. ციხის თემაც უკანასკნელი წლებია კიდევ უფრო აქტუალობას იძენს და ბევრისთვის ნამუშევარი საკუთარი ცხოვრების ამსახველი იქნება. ყაჯრიშვილის ფილმში ლიკა ყაზბეგის და მისი მეუღლის ისტორიაც მოხვდა. Ალბათ ყველაზე მეტად დღეს აი ამ ჩვენებაზე, ამ პრემიერაზე ნერვიულობს რეჟისორი და მე, რადგან მეც პატარძალი ვიყავი და მეც ციხეში გავთხოვ. ამასაც ძალიან აინტერესებს ამ ფილმის ნახვა, ჯერ კინოთეატრებში იქნება, ვიცი და შემდეგ ალბათ უკვე შემეძლება რომ შევგზავნო რეჟისორის ნებართვით, იმიტომ რომ გისოსებს მიღმაც ძალიან აინტერესებს ამ ფილმის ყურება იმ ადამიანებს ფაქტურად, ვისაც არის ეს.
ფილმი პატარძლები ქართულ ფრანგული კოპროდუქცია, რომელიც მსოფლიო კინოს დახმარების პროგრამის ფარგლებში ფრანგული ინსტიტუტისა და საფრანგეთის ეროვნული კინოცენტრის მხარდაჭერით გადაიღეს. ნამუშევარი ნუცას და მისი ქმრის გოგას ისტორიას მოგვითხრობს, რომელთა ცხოვრება გოგას დაპატიმრების გამო ციხეში ყოველდღიურ ვიზიტებად იქცა. საქართველოს საზღვრებს გარეთ ნამუშევარი უკვე შეაფასეს. დიდი ხნის ლონდონის შემდეგ კი თინათინ ყაჯრიშვილის ნამუშევრის ნახვა ჩვენ შეგვიძლია.